რა დამაძინებს, რა დამაძინებს უსაშველოა წოხილი ჩემი. შენი თვალების ზღვაში ჩავძირე იმედისა და ოცნების გემი. ვერ დამათრობდა კარგი თამადაც ერთი ღიმილით შენ რომ დამათრე. რატო შემხედი ასე თამამად თვალები, რატო შემომანათე? მას შემდეგ ჩემთვის ყველგან ღამია და ყოველ წუთას უფრო ღამდება. ჩემი სიმღერაც განა რამეა, ოღონდ ეგა არ დამთავრდება. რა დამაძინებს, რა დამაძინებს უკვე მეძინამე ჩემი წილი, მაგრამ ამ მიწას თუ კი ვამძიმებ, არ გიღირსება შენ შვილი წილი.